დროს საქართველოს დაიწყო შტიშა რა თემას სამხედრო აგრესია აი ნაგი ბატონები განსხვავებული საფუძველზე ა მარტო ამის საფუძველზე შეგეძლიათ თქვა და იმის საფუძველზე რომ რუსეთში შოულობს ძალიან დიდძალ ფულს ეგრე არ არის მითხარი ეგეთი არის თუ არ არის შემილია თუ არა თვითონ გამოაქვეყნა რომ რუსეთში შოულობს ყველაზე დიდ ფულს და თელი ხო მე არაფერი აი თქვენაერები ხო ზუსტად ისრაელში ქვებით იქნებოდნენ ჩაქოლილები და აი ესეთ ქვეყანაში მართლა თქვენაერებს ისრაელში ხელისუფლებაში არავინ არ მოუშვა